უწყვეტი საინფორმაციო ნაკადის ეპოქაში როა შევაფასოთ ახალი ამბები. მხოლოდ გადამოწმებული. უფრთხილდით სიყალბეს. We have to fight against the ever-growing virus of fake news. Fake Seiten, bots. Fake news, the enemy of the people. ვაშუქებთ რეალობას. ჩვენ ვამკვიდრებთ მაღალ სტანდარტს, პასუხისგებლიან ჟურნალისტიკას. ყველაზე მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაცია. გავათობთ მწვავედ და კორექტულად. საქართველოს პირველი არხის ყველა პლატფორმაზე. ბეძებთ სიმართლეს. გაიგე. დროულად. გიჩვენებთ რეალობას. ახალი ამბები ონლაინ რეჟიმში. გაწვდით ზუსტ და სანდო ინფორმაციას. 24 საათის განმავლობაში. საქართველოს პირველი არხი. შენი საინფორმაციო სივრცე. ყველა ახალი ამბავი გადაამოწმენ აქ. მოგესალმებით, ეთერშია მოამბეთ 18 საათზე დღის მთავარ თემებს ჩვენს კორესპონდენტებთან ერთად მე რატი ხრისტანი გაგაცნობთ. კორონავირუსის 4 ახალი შემთხვევა. საქართველოში COVID ინფიცირებულთა რიცხვი 420-მდე გაიზარდა. ბოლო მონაცემები რამდენიმე წუთში. მთავრობა სოფლის მეურნეობის სფეროში დასაქმებული მოქალაქეების ხელშეწყობას გეგმავს, როგორია ვითარება პროდუქციის რეალიზაციასთან დაკავშირებით. 2.650.000 ინფიცირებული და 185.000-მდე გარდაცვლილი, როგორია COVID-19-ის გავრცელების არეალი მსოფლიოში. კორონავირუსის საკითხებზე შექმნილი კლინიკური კონტროლის ჯგუფის ხელმძღვანელი გორის სამხედრო ჰოსპიტალში იმყოფებოდა. თენგის ცერცვაძე მედპერსონალს შეხვდა და პაციენტების მდგომარეობას გაეცნო. კლინიკაში ამ დროისთვის 49 ინფიცირებული მკურნალობს. ნინო ფისაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში გორიდან. ნინო, პირველ რიგში როგორია პაციენტთა ჯანმრთელობის მდგომარეობა? დიახ, COVID-19-ის შექმნილი კლინიკური ჯგუფის ხელმძღვანელი რამდენიმე საათის განმავლობაში იმყოფებოდა გორის სამხედრო ჰოსპიტალში. თენგის ცერცვაძე შეხვდა მედპერსონალს, რომლებიც მკურნალობენ COVID-19-ით ინფიცირებულ პაციენტებს და ასევე ის ადგილზე გაეცნო იმ პაციენტების მდგომარეობას, რომლებიც არიან მძიმე. ამ დროისთვის გორის სამხედრო ჰოსპიტალში COVID-19-ით ინფიცირებული 49 პაციენტი იმყოფება. აქედან როგორც თენგის ცერცვაძემ განაცხადა, რამდენიმე მდგომარეობა არის მძიმე, მათ შორის ერთის არის კრიტიკული, რადგან მას თანხლები დაავადება აქვს, ჰემორალური ინსულტი. თენგის ცერცვაძემ ასევე ისაუბრა მედპერსონალზე და განაცხადა, რომ საკმაოდ ინოვაციური მიდგომები აქვთ მათ COVID-19-ის მკურნალობის კუთხით. თენგის ცერცვაძემ დაახლოებით 1 საათია, რაც დატოვა გორის სამხედრო ჰოსპიტალი. გეტყვით იმასაც, რომ სამხედრო პირები თენგის ცერცვაძის განმარტებით მას არ აქვს ინფორმაცია რამდენი პირია ინფიცირებულ შორის სამხედრო, თუმცა მან განაცხადა, რომ მძიმე მდგომარეობაში მყოფ პირებს შორის სამხედრო პირები არ არიან. ჩემი მიზანი იყო, რომ გავცნობოდი ყველაზე უფრო სერიოზულ პაციენტებს, შეგვემუშავებია ერთობლივი ტაქტიკა მათი კვლევის მენეჯმენტის. მინდა აღვნიშნო, რომ ეს მეორე ვიზიტია ჩემი რეგიონებში, პირველი იყო ბათუმში და მეორე გორში და ორივე ვიზიტით ძალიან კმაყოფილი ვარ. ბათუმში ძალიან მაღალ დონეზე მუშაობს იქაური კლინიკა და ძალიან ბევრი ინოვაციური მიდგომები აქვთ. მეგონა თქვათ ეს გამონაკლისი იყო ბათუმი, მაგრამ არ არის გამონაკლისი. აი ეს გორის ჰოსპიტალი ასევე არის ერთ-ერთი სანიმუშო კლინიკა. კიდე გეუბნებით, აქ ესე იგი მე რაც ვნახე, მენეჯმენტი აი ამ COVID ავადმყოფების მიმდინარეობს ყველაზე მაღალი საერთაშორისო სტანდარტების დონეზე და შედეგიც ამაზე მეტყველებს. რაც შეეხება სამხედროებს, ამის შესახებ მე არ ვიცი არაფერი, იმიტომ რომ ის პაციენტები, რომლებიც მე გამაცვდეს, ახლა აქ 59 პაციენტია, ჩვენ ყველა არ გაგვივლია, ის პაციენტი, რომლებიც იყვნენ შედარებით მძიმე, მათ შორის ერთი კრიტიკულად მძიმე და რამოდენიმე მძიმე, სადაც საჭირო იყო რაღაც გადაწყვეტილების მიღება, მათ შორის არც ერთი სამხედრო არ ყოფილა.
საგანგებო მდგომარეობით გათვალისწინებული ზომების გამკაცრების რეკომენდაციას თენგის ცერცვაძე დღეს არ გასცემს და აცხადებს, რომ ზომები არის ისედაც გამკაცრებული, თუმცა ამბობს, რომ ეს წესები და ზომები უნდა იყოს მაქსიმალურად დაცული, რომ არ გახდეს დამატებითი ზომების შემოღების აუცილებლობა. თუ ექნა ისევ ასეთ უპასუხისმგებლობის გამოვლენებს ადგილი, როგორცაც მარნეულში ხონდა და ეხლა ძალით მოვინდომეთ და ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ როგორმე ეს ძლივს ჩვენი თითოეული ჩვენგანი სისხლის ფასად მიღწეული სტაბილიზაცია თუ ჩვენივე ხელით დავანგრიეთ და აი ასეთი უპასუხისმგებლო თქვათ ქმედებებით, როგორც არის სრულიად არასაჭირო შეკრებები, თქვათ ცალკეულ ადგილებზე, მაშინ დადგება დღის წესრიგში გამკაცრების აუცილებლობა და მე ყველას მინდა მოუწოდოთ და თქვენს მინდა რომ დაგვეხმაროთ ამაში და ყველას მოუწოდოთ რომ დავიცვათ ეს შედარებით რბილი წესები, რომ არ დაგვიდგეს მათი გამკაცრების აუცილებლობა. საქართველოში COVID-19-ის ინფიცირების სულ 420 შემთხვევაა დადასტურებული, აქედან 111 პაციენტი არის უკვე გამოჯანმრთელებული, ამ 111 შორის არის 4 გორის სამხედრო ჰოსპიტალიდან. მადლობთ ნინო, გორიდან პირდაპირ ეთერში ნინო ფისაძე საუბრობდა. დღეს საქართველოში COVID-19-ის კიდევ 4 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. სულ ქვეყანაში კორონავირუსი 420 მოქალაქეს დაუდასტურდა. 5 მათგანი გარდაიცვალა, 111 კი გამოჯანმრთელდა. პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში ამ დროისთვის კორონავირუსით ინფიცირებული 90 პაციენტი მკურნალობს. 8 პაციენტი რეანიმაციულ განყოფილებაშია, მათგან 7 მართვით სუნთქვაზე იმყოფება. 8 გამოჯანმრთელებული პაციენტი დატოვებს დღეს კლინიკას, კიდევ 17 ინფიცირებულს კი გაწერამდე დამატებით კვლევებს ჩაუტარებენ. პირველადი პასუხები მათ შემთხვევაშიც უარყოფითია. რესპუბლიკურ საავადმყოფოში კორონავირუსით 40 პაციენტი მკურნალობს, მათგან 1 ახალი პაციენტია, ის მარნეულის კლასტერთანაა დაკავშირებული. 40-ვე პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა ექიმების თქმით დამაკმაყოფილებელია. 2 მათგანს კი პნევმონია აღენიშნება. კლინიკას დღეს 1 გამოჯანმრთელებული მოქალაქე დატოვებს. ინფექციურ საავადმყოფოში მყოფი კრიტიკულად მძიმე 2 პაციენტის მდგომარეობა კი გაუმჯობესდა ახალი კორონავირუსის დიაგნოზით, აქ სულ 44 ადამიანი მკურნალობს. 1 ახალი პაციენტი იმყოფება ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკაში, 5 წლის ბავშვი უკვე დადასტურებული დიაგნოზით საავადმყოფოში გუშინ შეიყვანეს. პაციენტი მარნეულის კლასტერთანაა დაკავშირებული. ბოჭორიშვილის კლინიკაში საყურადღებოა 4 პაციენტის მდგომარეობა. მაისის ბოლოს საქართველოს PCR ტექნოლოგიაზე დაფუძნებული ეგრეთ წოდებული ოქროს სტანდარტის 100,000-მდე ტესტი ექნება. ამის შესახებ საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა. კორონავირუსის შესაძლო შემთხვევებისა და მიზნობრივი ჯგუფების კვლევა, ასევე სწრაფი ტესტების მეშვეობითაც მიმდინარეობს. მინისტრის ინფორმაციით უკვე გამოყენებულია 5,000-ზე მეტი ტესტი, 9,000-მდე კი COVID-19-ის მიმღებ სამედიცინო დაწესებულებებშია გადანაწილებული. ეკატერინე ტიკარაძის თქმით, მას შემდეგ რაც გარკვეული შეზღუდვები მოიხსნება სასურსათო მაღაზიებსა და აპტიაკებში, ხალხის რაოდენობა მოიმატებს, ამიტომ უწყება ამ ობიექტებში დასაქმებული პირების სავალდებულო ტესტირებასაც გეგმავს. დღეს მდგომარეობით ჩვენ გვაქვს 10,000-ზე მეტი PCR ტესტის სრული კომპლექტაცია, ორშაბათს ველოდებით დამატებით 40,000 ტესტს და მაისის დასაწყისში ეს რაოდენობა PCR ტესტების შეივსება 100,000-მდე. ამ ეტაპისთვის ქვეყანაში უკვე გამოყენებული არის 5,000-ზე მეტი სწრაფი ტესტი და დამატებით ჩვენ კიდევ გვაქვს 9,000 ტესტი, რომელიც დარიგებული არის ყველა საავადმყოფოში, სადაც მიმდინარეობს როგორც პაციენტების, ასევე მათი თანამშრომლების ტესტირება. ჯარში არ დაფიქსირებულა, არის რამდენიმე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი, სადაც დაფიქსირდა, თუმცა აქ საგანგაშო არაფერია და არიან ექიმები, ვისაც დაუფიქსირდათ, მათი რიცხვი არის დღესდღეობით 20-მდე, ეს გარკვეულწილად იყო მოსალოდნელიც, სწორედ აქედან გამომდინარე იყო დაგეგმილი ეს გაიდლაინი და ეს ალგორითმი, რის მიხედვითაც ხდება ამ ჯგუფების ტესტირება. ამ ეტაპზე მიმდინარეობს
ალგორითმის დამატებით ჯგუფებზე მუშაობა ჯერჯერობით შეთანხმება არ არის მიღებული, თუმცა იმის მიხედვით, როგორც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი გახსნითი ღონისძიებების დაშვება და რა თქმა უნდა ჩვენ ვითვალისწინებთ, რომ აფთიაქებშიც და სასურსათო მაღაზიებშიც გაიზრდება ბენეფიციარების ნაკადი, ისინი შევლენ ამ ტესტირების ჯგუფში, თუმცა ჯერჯერობით ვადას ვერ დაგისახელებთ. საქართველოში პურის ფასი არ გაიზრდება, განცხადება სოფლის მეურნეობის მინისტრმა საკოორდინაციო საბჭოს ხდომის შემდეგ გააკეთა. ლევან დავითაშვილმა ფერმერების გადაადგილების პროცესში დაშვებული შეღავათების მნიშვნელობაზეც ისაუბრა, ასევე მინისტრის განცხადებით მარნეულიდან უსაფრთხოების ნორმების დაცვით პროდუქციის რეალიზაციის პროცესზე 10 სადისტრიბუციო კომპანიაა ჩართული. სატრანსპორტო გადაადგილებების შეზღუდვა და შეზღუდვის გაგრძელებამ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ მოსახლეობას, რა თქმა უნდა, დამატებითი დისკომფორტი შეუქმნა. ჩვენ ეს ყველაფერი გვესმის მათ შორის უხერხულობები, რომლებიც ფერმერებს გააჩნიათ იგივე მობილობასთან დაკავშირებით, მაგრამ მერწმუნეთ, რომ მობილობის შეზღუდვა იყო აუცილებელი წინაპირობა იმისთვის, რომ ჩვენ ეს ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა გქონოდა და არა კატასტროფა, რომელიც, რა თქმა უნდა, გარდაუვალი იყო ასეთი შეზღუდვების დაწესების გარეშე. ჩვენ შედეგებს მივახციეთ მხოლოდ საზოგადოებრივი სოლიდარობით. სოლიდარობა არის ის აუცილებელი პირობა, რომ ჩვენ გქონდეს წარმატება. და ამ შემთხვევაში ფერმერებიც, რომელიც ჩვენთვის განსაკუთრებით ღირებული კატეგორიაა, რა თქმა უნდა, იქნებიან სოლიდარულები დანარჩენ საზოგადოებასთან ერთად. რა თქმა უნდა, გაითვალისწინებენ, რომ ეს არ არის ყველაზე კომფორტული პერიოდი მათ ცხოვრებაში. ბევრი სირთულე შეიძლება იყოს მათ საქმიანობაშიც, მაგრამ გამოსავალი არის თანამშრომლობაში, მხოლოდ და მხოლოდ თანამშრომლობაში და მეტკომუნიკაციაში. კონკრეტული კორიდორი, რომელიც ფერმერებისთვის დაწესდა, რა თქმა უნდა იძლევა საშუალებას, რომ მათ საგაზაფხულო სამუშაოები ჩაატარონ და შეფერხების გარეშე, თუმცა რა თქმა უნდა გარკვეული სირთულეები ემატება მათ საქმიანობას, მაგრამ მუნიციპალიტეტების დონეზე მათ შეუძლიათ გქონდეთ ყოველდღიურად კომუნიკაცია და მუნიციპალიტეტები მისცემენ საშვებს, მისცემენ დამატებით უფლებას ასეთი მცირე მაღაზიების ოპერირების შემთხვევაში, ასევე დამატებით ინფორმაციას იმ კითხვებზე, რომელიც მათ შეიძლება იგივე გადაადგილებასთან დაკავშირებით გქონდეთ. მარნეულის სოფლებში პროდუქციის ჩაბარების პროცესი მიმდინარეობს. საბითუმო სავაჭრო ქსელი ჯიბე პროდუქციას მთელი საქართველოს მასშტაბით საწყობებში გადაანაწილებს. პროდუქტების ჩაბარების დროს სოციალური დისტანცია დარღვეული იყო ადგილობრივ ფერმერებს, არც პირბადეები ეკეთათ. ხელისუფლება ხვალიდან მათთვის შედგენას გეგმავს, რათა საგანგებო მდგომარეობის და მკაცრი საგარანტინო პირობების დარღვევა აღარ მოხდეს. 8-დან 10 სხვილ გადამზიდავს ველოდებით სატრანსპორტო საშუალებას, რაც საკმარისი იქნება ამ ეტაპისთვის. იყო გარკვეული ვნებათა ღელვა, იყო სოციალური დისტანციის დარღვევა, ძალიან დიდი ხალხმრავლობა სამწუხაროდ, მაგრამ ეს რომ იყო აღმამედლოში შედარებით რადიკალურად უფრო გაუმჯობესებული მდგომარეობა ქონდა კასუმლოში. ჩვენ ვადგენთ ციებს, წინასწარ ეცოდინება მოსახლეობას გრაფიკი, როდის გაიტანენ მათ მოწეულ მოსავალს, რაც კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს საზოგადოებრივი წესრიგის დაცვას. გრძელდება სასოფლო პროდუქტების ჩაბარების პროცესი მუნიციპალიტეტის მასშტაბით სხვადასხვა სოფლებში. დღეს მდგომარეობით ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია მოგახსენებთ ჩვენთვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად მაქსიმალურად ჩართულები ვართ იმაში, რომ ადგილობრივი მოსახლეობის პროდუქცია გავიდეს. კომპანია ჯიბეს დირექტორის განცხადებით მარნეულში უკვე ათეულობით ტონა სურსათი შეისყიდეს. ლევან დავითაძის თქმით, სულ მხოლოდ მარნეულში 100 ტონამდე პროდუქტის შესყიდვას და საქართველოს მასშტაბით საწყობებში გადანაწილებას გეგმავენ, შემდეგ კი სხვა რეგიონებში გადაინაცვლებენ. წინა კვირაში იყო დაახლოებით 12-დან 20 ტონამდე და სამშაბათიდან უკვე წამოვიდა დიდი მოსავალი. დაემთხვა დასვენება პლუს ამინდი, რომ მოსავალი დამწიფდა. დღეს ფაქტიურად მობილიზება უნდა მოხდეს მინიმუმ 80 ტონის, მაქსიმუმ 100 ტონის, მაგალითად, რომ პროდუქტი გამოვიდეს რეგიონიდან. იწურება მოსავალი უკვე აქეთ მარნეულის და ბოლნისის მუნიციპალიტეტებში და უკვე პრინციპში ამ კვირიდან დაიწყო ასევე ლაგოდეხიდან მოსავალი და კახეთის რეგიონში. თერჯოლის მუნიციპალიტეტის სოფელ ღვანკითში ეპიდემიოლოგები მუშაობას აგრძელებენ. ამ დროისთვის ლაბორატორიაში 20-მდე პირის ანალიზია გადაგზავნილი. პასუხი ხვალ დილამდე გახდება ცნობილი. სოფლებში მცხოვრებ მოსახლეობას სურსათის მომარაგების პრობლემა არ შეექმნება. ამის შესახებ იმერეთის გუბერნატორმა განაცხადა.
გამოიკვეთა რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც საჭირო გახდა ნიმუშის აღება და ჩვენი ეპიდემიოლოგები ადგილზე იმყოფებოდნენ, აიღეს ნიმუშები გუშინდელ შემთხვევებთან ერთად და დღის ბოლოსთვის გექნება ინფორმაცია თუ დაუდაშტურდებათ მათ თუ არ დაუდაშტურდებათ. ეს არის დაახლოებით 20-მდე ადამიანი და ჩვენ რა თქმა უნდა კვლევას გავაგრძელებთ ამ სოფელში, სანამ მთლიანად მთელს მოსახლეობას არ გამოვიკვლევთ. სოფლის შესასვლელებსა თუ გასასვლელებში მოწყობილია საკონტროლო გამშვები პუნქტები, სადაც პოლიციის თანამშრომლები თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად 24 საათის განმავლობაში მკაცრად გავაკონტროლებთ საკარანტინო შეზღუდვებს. ჩვენ მოსახლეობასთან მუდმივ კავშირზე ვართ და ვუხსნით მათ თუ რა წესები მოქმედებს საკარანტინო ზონაში. საჭიროების შემთხვევაში კი აუცილებლად დავეხმარებით მათ. იმ კონტაქტებმა, რომელიც გამოვლიდა ამ პირებთან დაკავშირებით, დაგვაყენა იმ აუცილებლობის წინაშე, რომ უფრო სიღრმისეული შესწავლა განვახორციელოთ ამ კონკრეტულ მუნიციპალიტეტში და ამ თემში, რომ არ კონდეს რაიმე კიდე ფარულად მიმდინარე, ასე ვთქვათ, შესაბამისად მსუბუქი სიმპტომებით მქონე პაციენტები და დროულად მოხდეს მათი იდენტიფიკაცია. ამას ემსახურება ეს გაძლიერებული, გამკაცრებული კონტროლი. ქობულეთის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ ერთეულებში, სადაც მკაცრი საკარანტინო პირობები მოქმედებს, მოსახლეობა კუთვნილ პენსიას და სხვა საბანკო სერვისებს ლიბერთი ბანკის მოძრავი სადგურის მეშვეობით იღებს. დღესვე სოფელ ლეღვაში, სადაც ფქვილის დეფიციტი იყო, საჭირო მარაგი შეიტანეს. პროდუქტი მაღაზიებში გადანაწილდა და რეალიზება სტანდარტულ ფასად მოხდება. ქობულეთის მერის თქმით, იმ სოფლებშიც, სადაც მკაცრი საკარანტინო პირობები მოქმედებს, პროდუქტის საკმარისი მარაგია. პურის ფქვილისა და ქატოს მარაგი შემოვიდა ლეღვას ადმინისტრაციულ ერთეულში, შესაბამისად ადგილობრივ მოსახლეობას შეუძლია შეიძინონ ეს საქონელი, თან შეიძინონ ზუსტად იმ ფასებში, რა ფასებიც არის დაფიქსირებული ქობულეთის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა, ასე ვთქვათ, საბითუმო საწყობებში. გაიცემა საშვი და შესაბამისად დისტრიბუტორებს, მაღაზიის მეპატრონეებს, ასევე ფერმერებს, რომლებსაც აქვთ უკვე აგროვადების შესაბამისად საჭიროება იმისა, რომ ჩაატარონ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების სამუშაოები, უკვე აღარ აქვთ პრობლემა სწრაფ ოპერატიულ გადაადგილებაზე. თბილისში ყოფილი იპოდრომის ტერიტორიაზე გამართულ გირჩის აქციაზე სამართალდამცველებმა რამდენიმე მოქალაქე პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის და შეურაცხყოფის ბრალდებით დააკავეს. გირჩის ლიდერის ზურაბ ჯაფარიძის პოლიტიკური გაერთიანების რამდენიმე წევრის და აქციის მონაწილეების დაკავების შემდეგ ისინი განყოფილებაში გადაიყვანეს, როგორც მათ განუმარტეს, განყოფილებაში მათი იდენტიფიცირება და დაჯარიმება მოხდებოდა. საგანგებო მდგომარეობით დადგენილი შეზღუდვების დარღვევისთვის თავად ზურაბ ჯაფარიძე განაცხადა, რომ მისი დაჯარიმება მოხდა და ეს იყო აქცია სეირნობა. აქციის მონაწილეები საგანგებო მდგომარეობის გაუქმებას ითხოვდნენ. აი ეს მეორე იქიდან მოვიდა. შეურაცხყოფაში რა ითვლება? ჩემი ტელეფონი დამიბრუნე. უნდა დამაჯარიმო. კი, ეს გათვალისწინებული ქონდა. ხო, რა ვიცი, დავალოდები როგორ დამაჯარიმებენ, არ არის პრობლემა არანაირი. ნებისმიერ შემთხვევაში ეს აქცია არ იმნიშნება, რომ ადამიანებმა გაიგონ, რომ ამ ქვეყანაში ცხოვრობენ ხალხი, რომლებიც არ ეგუებიან ესეთ მონურ პირობებში ყოფნას. რომელსაც ესმით, რომ ამ საგანგებო მდგომარეობის დროს შემოღებულ წესებს არანაირი კავშირი არ აქვს ვირუსული ინფექციის გავრცელებასთან და საბოლოო ჯამში ეს არის ამ ხელისუფლების პოლიტიკური პიარი. ისინი უშინდისოდ იწერენ ქულებს შეგიძლიათ შექმნილ ძიმე მდგომარეობაზე და საბოლოო ჯამში ამ ყველაფრის შედეგი არის ის, რომ უამრავი ადამიანი ამ ქვეყანაში არის დარჩენილი შემოსავლის გარეშე, სამსახურის გარეშე. იცავდით წესებს, კი, რა თქმა უნდა, დისტანციას წესებს ვიცავ. ჩვენ ახლა ტირანიაში ვცხოვრობ, სამართლებრივად და ყოველგვარი შეურაცხყოფების გარეშე. შესაბამისად, ტირანიაში იკრძალება გარეთ გამოსვლა და საჯაროდ ლაპარაკი პრობლემებზე. დღევანდელი სეირნობა, როგორც ჩანს, ჩაითვალა ასეთ რამე ჩაითვალა. აქედან გამომდინარე, ადამიანებს, რომლებიც ტირანიის წესებს არღვევენ, პოლიცია გადაიყვანს სადღაც და ჯარიმას გამოუწერს, ან ასეთი რაღაცა მოხდება.
გირჩის წევრების დაკავებაზე შინაგან საქმეთა სამინისტრო განცხადებას ავრცელებს. უწყების ინფორმაციით, სამართალდამცველებმა საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევისთვის პოლიტიკური პარტია გირჩის ლიდერი ზურაბ ჯაფარიძე და ამავე პარტიის 14 აქტივისტის 3000 ლარით დააჯარიმეს. სამი პირი კი წვრილმანი ხულიგნობისა და სამართალდამცველების კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობისთვის დააკავეს. პარლამენტის პირველი ვიცე-სპიკერი გია ვოლსკი გირჩის მიერ გამართულ აქციას პოლიტიკურ უპასუხისმგებლობად აფასებს. მისი თქმით, პარტიის წევრების ქმედებები გამიზნული, დაგეგმილი და დესტაბილიზაციისკენ მიმართული იყო. ეს არ არის მხოლოდ უპასუხისმგებლობა, რაც ჩაიდინა პოლიტიკურმა გაერთიანებამ, ეს არის გამიზნული ქმედება სახელმწიფოს და ჩვენი ხალხის წინააღმდეგ. ჩვენ ვდგევართ სერიოზული რეალური საფრთხის წინაშე და ამ რეალურ საფრთხეს გამორიცხულია, რომ არაცნობიერებდეს კონკრეტული ადამიანები. აქედან გამომდინარე, ქმედებებიც არის გამიზნული, დაგეგმილი და ზოგადად დესტაბილიზაციის შექმნისაკენ მიმართული. ბოლო 24 საათში საგანგებო მდგომარეობის დარღვევის 106 ფაქტი გამოვლინდა. ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის შეზღუდვების დარღვევისთვის 54 მოქალაქე დაჯარიმდა. მგზავრთა გადაყვანისა და ავტომობილით გადაადგილების წესის დარღვევის ფაქტზე კი 50. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს დაიცვან საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში დაწესებული შეზღუდვები. წინააღმდეგ შემთხვევაში გამოყენებული იქნება კანონით გათვალისწინებული შესაბამისი ზომები. შეგახსენებთ, საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევა იწევს ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას, ფიზიკური პირის დაჯარიმებას 3000 ლარით, ხოლო იურიდიული პირის 15000 ლარით. საგანგებო მდგომარეობის, კარანტინის ან თვითიზოლაციის რეჟიმის დარღვევაზე დაწესებულ ჯარიმებზე ამნისტიის გამოცხადება არ იგეგმება. მმართველ გუნდში აცხადებენ, რომ ამნისტია არ გამოცხადდება იმ პირების მიმართ, ვინც მოქალაქეების სიცოცხლისა და ჯანმრთელობის მდგომარეობას საფრთხის ქვეშ აყენებს. ოპოზიციაში კი ამბობენ, რომ კორონავირუსის გავრცელების საფრთხეს არა კარანტინის რეჟიმის დარღვევა, არამედ ხელისუფლების არათანმიმდევრული ქმედებები იწვევს. როდესაც საუბრობთ ვირუსის გავრცელების შესაფერხებლად ჯარიმების შემოღებაზე, კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ამ საფრთხეს რეალურად ქმნის არა იმდენად იზოლაციაში, კარანტინში მოქცეული ადამიანების მხრიდან ამ რეჟიმის დარღვევა, არამედ თავად ხელისუფლების უპასუხისმგებლო და არათანმიმდევრული მოქმედება უკვე მიღებული კანონმდებლობის აღსულებისას. საფრთხეს ქმნის ის უგნური, ქაოტური შეზღუდვები, რომელიც ხელისუფლებას შემოაქვს, მაგალითად, მანქანებით გადაადგილების აკრძალვაზე, როდესაც ადამიანებს იძულებულს ხვდით მეტი დრო გაატარონ ფეხით ქუჩაში, მეტ ადამიანებთან კონდეთ შეხება, მეტი დრო გაატარონ უბნის მაღაზიებში რიგში, იმიტომ რომ მათი დიდი ნაწილი დაიკეტა ან შეფერხებით მუშაობს სწორედ მანქანების აკრძალვის გამო. თუ ოპოზიცია იმას გვეუბნება, რომ ჩვენ პასუხი არ უნდა მოვთხოვოთ არავის იმ ადამიანებს, ვინც ჩვენ მოქალაქეების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხეს შეუქმნიან, ეს არის მათი უპასუხისმგებლო განცხადება. ჩვენ როგორც მმართველი პარტია, ჩვენი ვალდებულება, ჩვენ მოსახლეობაზე, მათ სიცოცხლესა და ჯანმრთელობაზე ზრუნვა. არ დგას დღის წესრიგში არანაირი ამნისტიის გამოცემა იმ პირების მიერ ჩადენილი ქმედებებისთვის, ვინც დაარღვიეს საგანგებო ან საომარი რეჟიმი, ან დაარღვიეს კარანტინის და იზოლაციის წესი საგანგებო საომარი რეჟიმის დროს და ამით საფრთხე შეუქმნეს ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. საქართველოს კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლის წარმატების ისტორია. ასეთი სათაურით აქვეყნებს სტატიას ამერიკული გამოცემა Washington Times-ი. ავტორი აღნიშნავს, რომ მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში შექმნილი რთული ვითარების ფონზე COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლაში წარმატებული ისტორიებიც არის და მათგან ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი საქართველოს მაგალითია. ჟურნალისტი საქართველოს ვიცე-პრემიერთან ინტერვიუსაც აქვეყნებს. სტატიის ავტორი წერს, რომ კორონავირუსის წინააღმდეგ საქართველოს ბრძოლის წარმატებას მაიაცკიტიშვილი ნაწილობრივ ამერიკის შეერთებულ შტატებთან თანამშრომლობასაც უკავშირებს. სტატიაში ნათქვამია, რომ საქართველოს დედამიწაზე ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ადგილია და დიდწილად ეყრდნობა ტურიზმს, როგორც ეკონომიკის მნიშვნელოვან ნაწილს. მისმა სიფრთხილემ და წარმატებულმა მიდგომებმა COVID-19-ის პანდემიასთან გამკლავებასთან დაკავშირებით შესაძლოა ქვეყანა კიდევ უფრო მეტად მიმზიდველი გახადოს უახლოეს თვეებში, როდესაც მთელი მსოფლიოს ფარგლებში ადამიანები დაიწყებენ ფიქრს, სად და როდის შეუძლიათ უსაფრთხოდ მოგზაურობა. წერია Washington Times-ის სტატიაში.
ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებმა მცხეთის სამედიცინო ცენტრში ტრენინგი ჩაატარეს. მათ კლინიკის მედპერსონალს ინფექციის კონტროლის საკითხები და ინდივიდუალური დაცვის საშუალებების გამოყენების მეთოდები გააცნეს. ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებმა კლინიკის პერსონალის კითხვებსაც უპასუხეს. დღემდე ჯანდაცვის სამინისტრომ მსგავსი ტიპის ტრენინგი 20-ზე მეტ COVID ინფექციისთვის მობილიზებულ და მიმღებ კლინიკაში ჩაატარეს. პრემიერის დავალებით ჩვენ ვაგრძელებთ ჰოსპიტალური სექტორის მონიტორინგს რეგიონებში. დავესწარით ტრენინგს მცხეთის სამედიცინო ცენტრში. შევაფასეთ მისი ხარისხობრივი მაჩვენებელი და ასევე გადამამოწმეთ თუ როგორ აითვისა მედპერსონალმა კონკრეტული უნარჩვევები და რამდენად არიან მზად ისინი, რომ COVID ინფექციით დაინფიცირებულ პაციენტებთან შევიდნენ ურთიერთობაში და იზრუნონ მათ ჯანმრთელობაზე. ჯანდაცვის დეპარტამენტის წარმომადგენლების მიერ ხორციელდება ეს ტრენინგი და ამ დაწესებულებებში ძირითადად ვაფასებთ, რამდენად არის დაცული სტანდარტული უსაფრთხოების ზომები, შემდგომ გადაცემის გზებზე დაფუძნებული უსაფრთხოების ზომები, რასაც განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება იმისთვის, რომ კლინიკაში არ მოხდეს ინფექციის გავრცელება ან პერსონალზე, ან პერსონალიდან პაციენტზე. ჩვენი კლინიკა არის 1 აპრილიდან ცხელების მიმღები კლინიკა. აქედან გამომდინარე, ჩვენი კლინიკის მედპერსონალი სრულად არის მომზადებული მსგავსი პაციენტების მიღებისთვის, ჩატარებულია რამოდენიმე ტრენინგი იგივე თემატიკაზე და ყოველდღიურად ხდება უნარჩვევების შემოწმება, ჩვენი მედპერსონალის კონტროლი, რამდენად კარგად ფლობენ მსგავს პაციენტებთან მუშაობის უნარჩვევებს. და როგორია კორონავირუსთან დაკავშირებული სიტუაცია მსოფლიოში. რუსეთში ბოლო 1 დღის განმავლობაში ოფიციალური სტატისტიკით კორონავირუსი 4774 ადამიანს დაუდასტურდა, 42 გარდაიცვალა. მსხვერპლთა საერთო რაოდენობამ 555-ს მიაღწია. თურქეთში კორონავირუსით გარდაცვლილთა რიცხვი 2376-მდე გაიზარდა. აქედან ბოლო 24 საათში დაავადებას 117 ადამიანი ემსხვერპლა. ერთ დღეში ვირუსი დაუდასტურდა 3000-ზე მეტ პაციენტს. აზერბაიჯანში კი COVID-19-ით კიდევ 38 ადამიანი დაინფიცირდა. გარდაცვლილთა საერთო რაოდენობა 20-ს შეადგენს. საავადმყოფოში მყოფი 591 პაციენტიდან 14-ის მდგომარეობა მძიმეა. რაც შეეხება სომხეთს, ბოლო 24 საათში კორონავირუსი დაუდასტურდა 50 ადამიანს, სულ გარდაცვლილია 24 პირი. ესპანეთში ბოლო მონაცემებით კორონავირუსით ერთ დღეში 440 ადამიანი გარდაიცვალა. ქვეყანაში, რომელიც კორონავირუსის შემთხვევების რაოდენობით მსოფლიოში მეორე ადგილზეა, каранტინის ფარგლებში დაწესებული ყველაზე მკაცრი შეზღუდვები მოქმედებს. საფრანგეთში გასულ დღეღამეში 544 ადამიანი გარდაიცვალა. სულ COVID-19-ით ინფიცირების შედეგად დაიღუპა 21340 მოქალაქე. ბოლო დღეღამეში 427 ადამიანი გარდაიცვალა იტალიაში. ქვეყანა კორონავირუსის მსხვერპლთა რაოდენობით ევროპაში პირველ ადგილზეა. სულ გარდაცვლილია 25000-ზე მეტი ადამიანი. რაც შეეხება დიდ ბრიტანეთს, ბოლო 24 საათის განმავლობაში COVID-19-ით 759 ადამიანი გარდაიცვალა. ეს მონაცემები მხოლოდ საავადმყოფოებში დაფიქსირებულ ფატალურ შემთხვევებს მოიცავს. ამერიკის შეერთებულ შტატებში ბოლო 1 დღის განმავლობაში კორონავირუსით 1646 ადამიანი გარდაიცვალა. ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის მონაცემებით ქვეყანაში COVID-19-ის მსხვერპლთა საერთო რიცხვმა 46785 შეადგინა. მხოლოდ ნიუ-იორკის შტატში ბოლო 24 საათში ვირუსს 474 ადამიანი ემსხვერპლა. ქვეყანაში სულ გამოვლენილია კორონავირუსით ინფიცირების 842624 შემთხვევა. ამერიკის შეერთებული შტატები მსოფლიოში პირველ ადგილზეა კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევების რაოდენობით და გარდაცვლილთა რიცხვითაც. გაიღეს სისხლი, გადაარჩინეს სიცოცხლე. ჯანდაცვის სამინისტროს ამ მოწოდებას ახალქალაქის მუნიციპალიტეტში მმართველი გუნდის წარმომადგენლები შეუერთდნენ. ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლების თქმით, აქცია კორონავირუსით ინფიცირებული ადამიანების სიცოცხლის გადარჩენის მიზანს ემსახურება. ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდი ეხმაურება ჯანდაცვის სამინისტროს მოწოდებას. ჩვენ მზად ვართ, რომ გავიღოთ სისხლი ადამიანების გადასარჩენად და შეთანხმებულია სამინისტროსთან.
ჩვენ დაწმუნებულები ვართ, რომ ყველანი შეუერთდება ამ აქციას. ჯანდაცვის სამინისტროს მოწოდებას გაიღეს სისხლი, გადაარჩინეს სიცოცხლე, დღეს შეუერთდა ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ქუთაისის რადაც. ჩვენ დღეს მერის თანამშრომლებთან და ქართული ოცნების აქტივისტებთან ერთად გავიღეთ სისხლი იმისათვის, რომ გადაარჩინოთ დღესაც სიცოცხლე. პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება შეუერთდა მოხალისეებრივ სისხლის დონაციას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ჯანმრთელობის სამინისტროსთან ერთად ყველა მოქალაქეს მნიშვნელოვანია ჩაერთოს ამ პროცესში, რათა სისხლის ბანკს შესაბამისი სისხლის მარაგები ჰქონდეთ. უკრაინის ვიცე-პრემიერის თანამდებობაზე მიხეილ სააკაშვილის კანდიდატურა განიხილება. ინფორმაცია მოამბეს უკრაინის უმაღლესი რადას დეპუტატმა, უმრავლესობის წევრმა ირინა ვერეშუკმა დაუდასტურა. მისი თქმით, საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის კანდიდატურაზე უკრაინის რადაში ხვალ ფრაქციის სხდომაზე იმსჯელებენ და მიხეილ სააკაშვილის ხედვას მოისმენენ. ირინა ვერეშუკის თქმით, წინადადება ფრაქციამ პრეზიდენტ ვლადიმერ ზელენსკის ოფისიდან მიიღო. უკრაინის ვიცე-პრემიერის თანამდებობაზე მიხეილ სააკაშვილის კანდიდატურა მართლაც განიხილება. ეს წინადადება პრეზიდენტის ოფისიდან მივიღეთ და ამ საკითხზე ახლა ვმსჯელობთ ფრაქცია ხალხის სამსახურში, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში მონოუმრავლესობით არის წარმოდგენილი. შესაბამისად, ჩვენზე იქნება დამოკიდებული, დასრულდება თუ არა კენჭისყრა პოზიტიურად. ფრაქცია საქართველოს ყოფილ პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრას ხვალ გეგმავს, სადაც მოვისმენთ ინფორმაციას მისი გეგმების შესახებ. თუ როგორ ხედავს ის თავს ამ თანამდებობაზე. მოამბის დასრულების შემდეგ ჩვენს ეთერში გადაცემა ბიზნეს პარტნიორი დაიწყება. ნიკა მუკბანიანი გადაცემის წამყვანი ჩაგვერთობა ახლა პირდაპირ ეთერში და გვეტყვის რაზე ისაუბრებენ დღეს. ნიკა, მოგესალმებით. რატი გამარჯობა ბიზნეს პარტნიორის მთავარი თემა დღეს სასოფლო სამეურნეო სამუშაოები და რეგიონში არსებული პრობლემებია. გავარკვევთ გლობალური პანდემიის ფონზე, როგორ ახერხებენ დონორები ონლაინ რეჟიმში პროექტების მართვას და რა გამოწვევებია სოფლის მეურნეობაში. წინ კიდევ ბევრი საინტერესო თემა გეოლდებათ, რამდენიმე წუთში ვართ ეთერში, ასე რომ დაგველოდეთ. ნიკა მუკბანიანი ბიზნეს პარტნიორის წამყვანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მოამბე კი პირდაპირ ეთერში 21 საათზე დაბრუნდება. მადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის.